ასევე უნდა უთხრათ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ 18 სექტემბრიდან რუსთავი 2-ის ეთერში ახალი მძაფრი უჟეტიანი თურქული მელოდრამა დიდი ოჯახი იწყება. რა სანახაობა ელოდება ჩვენი არქის მაყურებელს, ამაზე ვრცლად ჩვენი უცხოეთი ჟურნალისტი ნინი ტაველიძე თავის სიუჟეტში მოგვიყვება. Ღალატი, ინტრიგა, შეთქმულებები, მაფიის ბოსის ახალი რეალობა და ოჯახი, რომელიც კლანზე რთული სამართავი გახდა. 18 სექტემბრიდან რუსთავი 2-ის ეთერში ახალი, მძაფრსიუჟეტიანი თურქული მელოდრამა დიდი ოჯახი იწყება. Ყოველ დღე 18 საათსა და 50 წუთზე ცნობილი თურქი მსახიობები ოქტაი კაინარჯა და დენიშ შაქირი ქართულ მაყურებელს დაუვიწყარ სანახაობას პირდებიან. Სერიალი სახელწოდებით დიდი ოჯახი მაფიის ბოსის ჰიზირ ჩაქირბეილის შესახებ მოგვითხრობს, რომელიც იარაღით არალეგალური ვაჭრობის კრიმინალურ ქსელს ხელმძღვანელობს. Mafiis bos, ცოლი, მერიემი და ორი შვილი ხავს. Მერიემი მეუღლის ყველა გადაწყვეტილებას პატივს სცემს და მას გვერდიდან არცილდება. Ერთი შეხედვით ყველაფერი იდეალურად გამოიყურება. ბედნიერი და მეგობრული ოჯახის იდილია თითქოს ვერაფერმა უნდა დაარღვიოს. Თუმცა საიდუმლო, რომელსაც დიდი ოჯახის მეთაური ატარებს, რეალობას რადიკალურად ცვლის. Paralelurat aralegaluri sakmianobis gamo mafiis bos problemebs ukmian spetsamsakhurebi da mis tsina agmdeg mtkitsebulebebs agroveben. Hizirs isini rtuli archevanis tsina sheaqeneben. Archevanis gaketeba da bneli biznesis samudamo datoveba ki arts ise martivia. Ghalati, intriga, shetkmulebebi. Es qualaferi maqureblis interes kidev upro aghuebs da akhali epizodebis molodins sul upro metad umzafrebs. Hizir Çakirbeyli'z rolşi ცნობილი თურქი მსახიობი ოქტაი კაინარჯა გვევლინება. Თურქული მედიის ცნობით ოქტაი ძალიან აქტიური ბავშვი იყო და გარშემოყოფების ყურადღების მიქცევა არასდროს უჭირდა. Განსაკუთრებული წარმატება ოქტაის ფილმმა სახელწოდებით „გლების ველი“ მოუტანა. Სერიალით „დიდი ოჯახი“ კი ოქტაიმ მაყურებელს თავი სამუდამოდ დაამახსოვრა. Seriali Didi Ojaxi ძალიან ბევრ ცხოვრებისეულს საკითხს ეხება. Სწორედ ესაა მიზეზი, რადგანაც ის ამდენი ადამიანის გულს შეეხო. ჩემი პერსონაჟის ცხოვრება შორიდან იდეალური ჩანს, თუმცა ჰიზირს ბევრი სირთულის გადალახვა უწევს. ის ბევრ შეცდომას უშვებს, თუმცა შეცდომებზე სწავლობს. ჰიზირ ჩაქირბეილის ცოლის, მერიემის როლს თურქი მსახიობი დენიშ ჩაქირი ასრულებს. Ჩემი პერსონაჟი საკმაოდ რთული გადაწყვეტილებების წინაშე დგება. Მას ბევრი რამის დაძლევა უწევს, თუმცა ის ძლიერია, რაც პირადად მე ძალიან მომწონს. Როგორ განვითარდება მოვლენები ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ოჯახის გარშემო და რა გადაწყვეტილებას მიიღებს მაფიის ბოსი? ამის გაგებას რუსთავი 2-ის მაყურებელი 18 სექტემბრიდან ყოველდღე 18 საათსა და 50 წუთზე შეძლებს.